ჩვენი ენა ქართული. დრო. ქართულ ენაში არის სამი დრო. წარსული, აწმყო და მომავალი. წარსული, რაც უკვე მოხდა, წარსულია. და ესმის კითხვა, რა ქნა? მაგალითად, ნიკომ ივარჯიშა. აწმყო, რაც ახლა ხდება, აწმყოა. და ესმის კითხვა, რას შვრება? მაგალითად, გოგონა თამაშობს. რაც აწი მოხდება, მომავალია. და ესმის კითხვა, რას იზამს? მაგალითად, ის დახატავს. წარსული, რა ქნა? წაიკითხა. აწმყო, რას შვრება? კითხულობს. მომავალი, რას იზამს? წაიკითხავს. მეგობრებო, ფოტოებს შეურჩიეთ შესაბამისი ზმნები და დაუსვით კითხვები. ჩასვით სამივე დროში. აი მაგალითად, გოგონა იღიმის. რა შვრება? იღიმის. რა ქნა? გაიღიმა. რა სიზამს? გაიღიმებს. კიდევ ერთი დავალება. იპოვეთ ზმნები, დაუსვით კითხვები და გადაიყვანეთ აწმყოსა და მომავალ დროში. იყინა სიპქვაზე წამოსკუნდა, ჩაახველა, ხმა შეამოწმა, თვალები მინაბა და დაბალ ხმაზე დაიწყო იყინი. თანდათან ხმა საუწია და ბოლოს ისე ძლიერად აიყინდა, რომ ბულბული უგონოდ მიესვენა ტოტზე. მამალა შეხვედრამდე.